საშობაო განწყობა მარნეულში, სადაც ალილოს ტრადიცია პატრიარქის გადაწყვეტილებით 4 წლის წინ აღდგა. ადგილობრივები ნობათ საგროვებენ, რომელსაც დღის ბოლოს სოციალურად დაუცველებს გადასცემენ. მახარობლებთან ერთად ცოტნე გეგეჭკორმაც მოიარა მარნეული. საშობაო განწყობა იგრძნობა მარნეულში, სადაც დღეს ტრადიციული საშობაო ალილო გამართა. სტოლობას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად სხვადასხვა კომპანიების წარმომადგენლებიც შეუერთდნენ, რომელთაც მომლოცველებს საჩუქრები და ტკბილეული გადასცეს. დღის ბოლოს შეგროვებული ნობათი ადგილობრივად მცხოვრებ სოციალურად შეჭირებულ ადამიანებს გადაესცემათ. სტოლობას დღეს შეუერთდნენ როგორც მუნიციპალიტეტის თანამშრომლები, ისე აქ იმყოფებოდა ქალაქის მერიც თემურ აბაზოვი, მან მომლოცველებს ქრისტეშობის ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცა. მაქვს პატივი მიულოცო სრულიად საქართველოს ქრისტეს შობა, ეს უდიდესი დღესასწაული და ინებოს უფალმა ბეთლემის ქვაბსაშინა დავანებული ნათელი სიხარული მოფენოდეს ყოველი ადამიანის გულს, რამე თუ დღეს მერთი განხორციელ და განკაცდა. მინდა ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს მიულოცო დღევანდელი დღე, ქრისტეშობის ბრწყინვალე დღესასწაული. მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ დღეს მუნიციპალიტეტიც, ასევე მერიაც არის ჩართული ამ ღონისძიებაში, მერის თანამშრომლები არიან ჩართულები, სხვადასხვა საჩუქრები მოვიტანეთ და შემდგომ ეს ყველაფერი უნდა დაურიგოთ მოსახლეობას. ნათქვამია, ქრისტე 1000ჯერ რო იშვას გარე სამყაროში, თუ ის შენ სულში არ დაიბადა, არაფერი არ გეშველებავ. აი ჩვენ სწორედ ამას ვეგებებით. ვეგებებით გარე სამყაროში შობილ მაცხოვრის დიდ სიკეთეს, მადლს და ამავე დროს ვეფერებით იმ ქრისტეს, რომელიც ჩვენ სულში უნდა იშვას. მარნეულისა და ჰუჯაბის ეპარქია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის გადაწყვეტილებით 4 წლის წინ აღდგა. საშობაო ტრადიციული ალილოც აქ უკვე მე-4 წელია ტარდება.